Ցիս մխարտեմ ճերեբի ակցիեպսը ժուրնալիստების მისამართით განსაკუთრებით აგრესიულები გახდნენ აქციის მონაწილეებმა მოამბის გადამღებ ჯგუფ სიტყვიერი შეურაცხყოფა საინფორმაციო გამოშვების მსვლელობისას პირდაპირეთში მიაყენეს. მომიტიგებმა რამდენიმეჯერ სცადეს ბრკინის კონსტრუქციის ჩამოშლოც, რომელზეც ჩვენი გადამღები ჯგუფი პირდაპირ ჩართვას ახორციელებდა. დაპირისპირება და სიტყვიერი შეურაცხყოფის მიყენება აქციის მონაწილეებმა პირდაპირი ჩართვის შემდეგაც განაგრძეს. ინციდენტის დროს ოპოზიციური პოლიტიკური ლიდერებიდან ადგილზე მხოლოდ გიეთ საგარეიშვილი იმყოფებოდა, რომელმაც მარტივად განაცხადა რომ როგორც ჟურნალისტები ექცევიან ხალხს, ხალხიც ისე მოექცევა მათ. საზოგადოებრივი მაუწყებლის ჯგუფთან დაპირისპირების შემდეგ მომიტინგეების მსხვერპლი ტელეკომპანია რუსთავი ორი გახდა. გადამღებ ჯგუფს მოპიკეტეების სიტყვის შეურაცხყოფას აყენებდნენ. აქციის მონაწილე სამა ახალგაზრდა კურიერის ოპერატორი ლევან კალანდია ესცემა. ვაზის კაცობა სანაცხობი ბიჭო, ვაზის კაცობა სანაცხობი ჩვენ გამიგე? გასაპროტო, გააშუქეთ ობიექტურად, რო. გააშუქეთ ობიექტურად რაც ხდება, რო. ვინ მიეყენა შეურაცხყოფა? ერთი სიტყვა უთქევინე სამე? იმიტომ რომ არაკაცია და დადებადი ბიჭო. ხალხი რო წავიდა მერე დაუწო. არა, პასუხი წაცა. ხალხი რო მაშინ გადაიღო. აი. პასუხი წაცა. კაბელის რყევა დაიწყეს და თქვენ თავად შეესწარეთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ საშუალება არ ქონდა ჩართვაზე ვიდექი, რომ ან პასუხი გამეთან მათთვის რაიმე შეურაცხყოფა მიმეღენებინა. უბრალოდ თავს დავის. იყო ის თელობა, რომ სადაც მევიდექი მივიდი, ჩვენ ჩართი ჯგუფი ვიდეგით. მოვიდნენ და უბრალოდ ჩვენ პარტი კაბელი ქვია სადაც გავარ და აჯანჯღარებდნენ და არ გასწავდნენ საშუალება. ყონის მანქანისკენ და მანქანისკენ რო წამოვიდი გამომეკიდნენ რა, ეს ამები და გინება დამიწყეს რა. გინება რო დამიწყეს ხა შელაპარაკება რაღაცა და ვიღაცა მოვიდა უცებ უკნიდან და პირდაპირ ჩამარტყა მუშტი რა. დაუწეს ლაპარაკი რომ შენ ხარ მიგრელი და როდესაც უკვე ოპერატორი წამოვიდა ქაშუეთის ეკლესიის ტერიტორიაზე რომ მანქანაში ჩამჯდომოდა მას მიეყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა. ამის შემდეგ გადმოვიდა ოპერატორი ლევან კალანდია რომელსაც მიეყენეს უკვე ფიზიკური შეურაცხყოფა. ოპოზიციის ნაწილი მომიტინგეების აგრესია ჟურნალისტების მიმართ სამართლიანს უწოდებს. გიეთ საგარეიშვილი აცხადებს, რომ ხშირ შემთხვევაში მედია აგრესიას იმსახურებს, ვინაიდან ხალხის ინტერესებს არ იცავს. სალომე ზურაბიშვილი კი ამბობს, რომ ის ვინც ჟურნალისტებს ზეწოლას ახორციელებს და შეურაცხყოფას საჯაროდ აყენებს, პროვოკატორია. სახალხო დამცველის აპარატმა ყველა შემთხვევის კვლევა დაიწყო და უახლოეს მომავალში სოზარ სუბარი კვლევის შედეგებს წარმოადგენს. იქ ერთი კვირა საკაში ვარ და ხშირ შემთხვევაში თქვენი ზოგიერთი კოლეგა არის ცხრის ქურში გახვეული მგელი. პირდაპირ ამ სიტყვას უშენობთ. ემსახურება ამ ხელისუფლების ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს და არა თავისი ხალხის ინტერესებს. მე არ ვიცი სადგადი ზღვარი თქვენი პროფესიული სტანდარტის დაცვის. აი თქვენ ისევ როგორც უმდა თქვენი ოპერატორი მივიღებთ იმდენს, ისი ღირსებიც ვართ ჩვენი ხალხისგან. აი ეს არის, ეს როგორც გინდა თქვენ ისე შეაფასეთ. არა მგონია რომ რამე ზეწოლა ყოფილიყოს ან ჩემგან. არანაირი. არანაირი თუ არა პროვოკაცია. პროვოკაციები ვიცით როგორ ხორცელდება და ეს არის იმ ტერორისტული სტრატეგიის ნაწილი, რომელიც არის დღეს არჩეული ამ ხელისუფლების მიერ, ამ კრიმინალური ხელისუფლების მიერ. თუმცა არ არის. არა, ესეც გადაღებული არის, ესეც გადაღებული არის და არავინ არ იცის ვინ, არავინ არ იცის ვინ სემა. ეს არის რასაც ვეძახი პროვოკაციას. ეს შეიძლება ის იყოს ახალი ტაქტიკა თქვა რაღაც გარკვეულად ფავტოს. ეს არის ახალი ტაქტიკა. ეს არის ახალი ტაქტიკა ხელისუფლების. მედიაზე გახშირებული ზეწოლის ფაქტებზე სახალხო დამცველის მოადგილე გიორგი ჩხეიძე კომენტარს აკეთებს. სახალხო დამცველმა მიიღო ახსნა განმარტება ლევან კალანდიასა და ნათი ალიკიაშვილის მხრიდან, ჩვენ მარცხნაბულებმა ახსნა განმარტება ჩამორთვეს. მუშავდება საკითხი და ჩვენ მიმართავთ სამართალდამცველ ორგანოებს რეაგირების თხოვნით. ეს შემიძლია თქვა, ჩვენ მზადდებით მივიღოთ დების მიერ მოქალაქისგან ინფორმაცია, თუ რაიმე მათი უფლებების დარღვევა შეიძლება ადგილი შევისწავლოთ და მოვხდინოთ კანონით დადგენილი რეაგირება.